თავი მოაჭერე და ის დანიიმორდე. ჯერ როგორ გამოვიყურე? სექსუალურად. აი ახლოს ისა, არა ფოტოგენური ვარ. აი ახლოს ისა, არა ფოტოგენური ვარ. მოიცადე გიორგი ჯერ არის აქ. კი, არა, ისე. აზრები. ცოტა გაიწიე, თორე ძალიან ახლოს ხარ. აი ეს რომ გკითხათ ბატონ გიორგი, რა მდგომარეობაში შემოიყვანეს პაციენტი და პაციენტი შემოიყვანა სასწრაფომ, პაციენტს აღენიშნება ზედაპირული დაზიანებები, უტარდება კვლევები, პაციენტი სტაბილურია, მისი სიცოცხლე ცალკეა. რატო იტყუები? ვის უყურო? აი ხლა უკვე ზაზას, სად უყურო რომ ზაზას კამერას უყურო თუ ზაზას? ზაზა არის ისეთი სიმპათიური. რომელს რუსუდას უყურო? ხო, რუს. კარგი, კი ბატონო. გაიხარე, გამახარე, გაიხარე, გინაჩვანე. გაიხარე, გამახარე. გინაჩვანე. მუშინ ქუჩაში გავიგე, რომ ჩვენმა პარტიამ, პატრიოტთა ალიანსის ხელმძღვანელობამ გადამაყენა თანამდებობიდან და დანიშნა სხვა. და მიხარია ის, რომ ამდენი წარმატებული ქალბატონი გყავს და სასურველია, რომ ამათ რაღაცა არ გამოვიდა რა. ჩემი ძმა. გაიხარე. ის ფოტო. აბა. კითხვის მამინდოდა. რა გჭირს? აი იცი, აი სერიოზული გავხდი. სათავე გაუღიარდება. შენ რაღა მოგერიდა? იცნო და სახლში გამოაცხადა, მერე აი თავიდან რო გითხრათ, ანუ და როგორ თავიდან ეხლა ზუსტად როგორც აი არა, აი დასდევდნენ რომ ამოვდით. აჩერებდა და ეუბნებოდა, შენთან ისა რა ქვია, ურთიერთობა ავაწყოთო, ვერავინ ვერაფერს ვერ გაიგებსო, ის რა ქვია და რაღაცებს გიყიდიო. ეს მამაკაცი აქ თითქოს დაიჭირესო და მე სცემესო და რაღაც მასეთი ფაქტიც იყო? აა ეგ არ ვიცი. ცემით შეეშალათ და სხვა ეგონათ და რატო იძალადეო ბავშვზეო, მაგრამ მერე რო აღმოჩნდა სხვა. ანუ შემთხვევით სხვა სცემეს ამ გამოძიების ამ ეტაპზე სხვა რაიმე კითხვაზე ვერ მოგახსენ. არა ვთქვი. ჩართულები არიან სამაშველო სამსახურები. დამატებით ინფორმაციას. აი ერთით დავსვე. კი, არ არის არა, უშავს არ არის პრობლემა. მსახურების საქმით ყველაფერი გაყიდეს, ეს ფული წამოიღეს და წავიდნენ იერუსალიმში წმინდა მიწაზე. წმინდა მიწაზე. წმინდა მიწაზე.